საინტერესო ადამიანები, უცნაური ისტორიები, მივიწყებული ტრადიციები. Ჩვენ ვეძებთ ყველაზე უჩვეულოს და განსაკუთრებულს თქვენთვის. 20-30-ის ჟურნალისტების საავტორო რეპორტაჟები. Ჩვენი ქვეყნის ულამაზესი კუთხეებიდან. Მთელი საქართველო ერთ სივრცეში. Ჩვენ ახლა 2200 მეტრ სიმაღლეზე ახლა გახსნილ და განახლებულ კოხტაზე ვარ. Მე ახლა შევახეთ ჯადოსნურ კარს. Ამ წიგნში 800 მეტი ქართული და ევროპული კერძის რეცეპტია შესული. თუმცა მისი ნამდვილი ფასი სულ სხვა ერთეულებში გამოიხატება. 20-30 მაგაცინ ცეცესთან ერთად.